ამასთან ჩვენთან ერთად არის გენერალი ჯეკ კეინი, პენსიაზე გასული, Fox News-ის უფროსი ანალიტიკოსი, არმიის ყოფილი ვიცე-ხელმძღვანელი და ახლა ომის კვლევის ინსტიტუტის პრეზიდენტი. გენერალო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ჯენიფერმა და ჯონათანმა გაგვიზიარეს ინფორმაცია, რომელიც პენტაგონიდან და ისრაელის წყაროებიდან მიიღეს. როგორ აფასებთ სიტუაციას სრუტეში და ამჟამინდელ ცეცხლის შეწყვეტას, გენერალო? ნამდვილად, ცეცხლის შეწყვეტით ჩვენ სრულიად ახალ ეტაპზე შევდივართ. ფიქრობ ისრაელზე ან ამერიკულ ბაზებზე თავდასხმების დარღვევები მომდევნო 48 საათში მოგვარდება. მაგრამ ცეცხლის შეწყვეტის გამოცხადებით შეთანხმებაზე ზეწოლის მიზნით სამხედრო ოპერაციებზე უარი ვთქვით. ეს არ ნიშნავს მართა, რომ ჩვენ აღარ გვაქვს გავლენა, რადგან ნამდვილად გვაქვს. და ეს გავლენა ნიშნავს, რომ ჩვენ ამას უზრუნველყოფთ. ირანელებმა უნდა გაიგონ, ეს არის ორკვირიანი ვადა და მხოლოდ ორკვირიანი. თუ ისინი ისლამაბადში ჩვენს პირობებს არ დათანხმდებიან და ორ კვირაში შეთანხმება არ იქნება, მაშინ აუცილებლად განვაახლებთ საბრძოლო ოპერაციებს. ეს ნამდვილი ბერკეტია. და ირანელები რას გააკეთებენ ამ მოლაპარაკებებში, იმიტომ რომ ეს პროგნოზირებადია. ეს ისეთივეა, როგორც პუტინთან ურთიერთობა. აქ ირანელები მოისურვებენ მოლაპარაკებების გაჭიანურებას და ჩვენს მომლაპარაკებლებს დაარწმუნებენ, რომ ისინი მართლაც ახლოს არიან შეთანხმებასთან, მაგრამ ცოტა მეტი დრო სჭირდებათ. მერე რა ხდება? ჩვენ გავახანგრძლივებთ ცეცხლის შეწყვეტას კიდევ ერთ ორ კვირით და შეიძლება ცოტა მეტითაც, როცა შეთანხმებასთან უფრო ახლოს ვიქნებით. რას ცდილობენ ირანელები ამით? ისინი ცდილობენ, რაც შეიძლება მეტი დრო მოიპოვონ, რომ გადადონ პროცესი და ნავთობის ფასების აღდგენა უზრუნველყონ. და დაასტაბილურონ პოლიტიკური სისტემის აღდგენა და მოხსნან ზეწოლა პრეზიდენტის მხრებიდან, რასაც ის ნამდვილად გრძნობს. ამიტომ თქვენი მიდრეკილება რამდენიმე კვირის პროგრესის გარეშე აღარ სურთ საბრძოლო ოპერაციების განახლება. მე ვფიქრობ, ეს ის გზა, რომელსაც ირანელები მიხვებიან. თუ ისინი აირჩევენ მეორე გზას და მზად იქნებიან დათმონ თავიანთი პირობები და მიიღონ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის გუნდის პირობები, ეს საუკეთესოა, მაგრამ მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი მათ მიმართ. დარწმუნებით ვიცი, რომ ჩვენ სერიოზულად ავნეთ ირანს. ისინი ძალიან დასუსტებულ მდგომარეობაში არიან და ჩვენსმა სამხედროებმა ეს ზიანი ძალიან ნათლად აჩვენეს. მაგრამ ისინი ჯერ კიდევ მართავენ და დამიჯერე ვაჰედი, IRGC-ის ლიდერი და გაბილოვი, პარლამენტის თავმჯდომარე ძალიან ერთიანები არიან. რეალურად ვინ მართავდა ირანს და რა იყო ეს, რატო? ეს ცეცხლის შეწყვეტა მოხდა იმიტომ, რომ მათ ზუსტად იცოდნენ, რომ ჰორმუზის სრუტის დახურვის ერთადერთი მიზანი იყო ომის შეჩერება და მათ ეს შეძლეს. მაგრამ რეალობა ისაა, რომ თუ ისინი ნამდვილად მზად არიან შეთანხმების დასადებად, ეს უკვე სხვა ამბავია. რადგან მე ეს ვიცი. ტრამპი ცუდ შეთანხმებას არ გააფორმებს. ის იცნობს ამ ხალხს, მას მათთან მოლაპარაკება უფრო ხშირად მოუწია, ვიდრე ნებისმიერ წინა პრეზიდენტს. და მან იცის, რომ ზოგჯერ ისინი ბევრ სისულელეს ლაპარაკობენ, რომ ცდილობენ აგვერიონ, რომ ავრცელებენ ტყუილებს. და ჩვენი გუნდი, რა თქმა უნდა იყოს ამის შესახებ ინფორმირებული, სანამ დაიწყებს. ვფიქრობ, რომ ისინი ამას კარგად ხვდებიან. ჩვენი გარანტია აქ თავად პრეზიდენტია. ის ცუდ შეთანხმებას არ დათანხმდება. საბრძოლო ოპერაციებზე რომ დავბრუნდეთ, აგიხსნით, ასე დგას საქმე. ჩვენ, ასე ვთქვათ, ერთი კოზირი გვაქვს. დიახ, ჩვენ გვაქვს სტრატეგიული რესურსი, ხარგის კუნძული. ამ კუნძულთან დაკავშირებით შეგვიძლია ველოდოთ ოპერაციების დასრულებას მის გასაკონტროლებლად ან გასანადგურებლად. თუ ჩვენ მას გავაკონტროლებთ, ის ირანელებთან სავაჭრო ბერკეტად გამოგვადგება. მათი ნავთობის 90% სწორედ იქიდან ნაწილდება. პირველ რიგში ვეტყოდით, გადმოგვეცით მთელი ბირთვული ინფრასტრუქტურა. ყველაფერი გადმოგვეცით, გამდიდრებული ურანი, ცენტრიფუგები და რჩენილი კასკადური რეაქტორები. იგივე შეთანხმება, რაც ბუშმა გააფორმა კადაფისთან, როცა ხელისუფლებაში მოვედით. და პროგრამა დაშალეს და წაიღეს. და სხვა რაღაცები, რისთვისაც ხარგის კუნძულს გამოვიყენებთ. თუ ამას არ გააკეთებთ, თქვენი ნავთობის განაწილების 90%-ს გავანადგურებთ.
ეს გამოიწვევდა რეჟიმის კოლაფსს მათი ეკონომიკური შესაძლებლობების თვალსაზრისით. ეკონომიკურ კოლაფსს გამოიწვევს, ასე რომ ჩვენ ჯერ კიდევ დიდი გავლენა გვაქვს. აი ჩემი აზრი მართა. და მოვისმინე შენი არგუმენტები იმის შესახებ, რომ ზავის შემდეგ გავლენა დავკარგეთ, მაგრამ ხარგის კუნძული კვლავ გავლენის წყაროდ რჩება. გენერალო, რას ფიქრობთ მსხვერპლზე, თუ შეგიძლიათ სწრაფად გვითხრათ? პრეზიდენტი ამბობს, რომ ისინი მიიღებდნენ ნაწილს გემების გადასახადებიდან იქ. ხორმუზის სრუტეში გვაქვს გარკვეული მონაცემები. თეირანის გადასახადის პოტენციური მოგება ირანისთვის შეიძლება წლიურად 100 მილიარდი დოლარი იყოს, თუ ამის უფლებას მივცემთ. თქვენი სწრაფი აზრი ამ საკითხზე, თუ შეგიძლიათ, გენერალო, მადლობა. კარგი, ირანის მიერ ამ გადასახადების დაწესება აშკარად ზღვის სამართლის დარღვევაა. ეს არ არის ეგვიპტე, სადაც მათ ეს აქვთ. გადასახადი თუ საფასური. იმიტომ რომ ეს ეგვიპტეა, ქვეყანა სადაც სუეცის არხია, ეს პანამა არ არის, იგივეა. პანამის მიწა. ეს არის საერთაშორისო სატრანზიტო სანაოსნო გზა. სწორედ ასეა. და სწორედ ამის გაკეთება გეგზალება. და ჩემი აზრით ჩვენ უნდა დავაძალოთ ირანელებს, რომ შეწყვიტონ ეს. პრეზიდენტი ამბობს, რომ შეიძლება სურს ამ გადასვლის ხარჯის ნაწილი და მოლაპარაკებები მხოლოდ ეხლა იწყება პაკისტანში. შემდეგი რაუნდი შაბათს არის დაგეგმილი. გენერალო, დიდი მადლობა. ახლა ვიცით, რომ პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მუქარამ ირანის ენერგეტიკულ ცენტრზე აიძულა რეჟიმის ლიდერები ცეცხლის შეწყვეტაზე დათანხმებულიყვნენ შეერთებულ შტატებთან. მაგრამ ორკვირიანი ზავი მხოლოდ იმ შემთხვევაში გაგრძელდება, თუ ირანი ხორმუზის სრუტეს კვლავ გახსნის. რაც შეეხება პაკისტანში პირისპირ შეხვედრების შესახებ ცნობებს, რომლებიც ამ კვირაშია დაგეგმილი. ორი დღის შემდეგ პარასკევს. თეთრი სახლის პრესპიკერმა განაცხადა, რომ პირისპირ შეხვედრები განიხილება, მაგრამ არაფერია დადასტურებული ოფიციალურ განცხადებამდე. ეს გავლენას მოახდენს პრეზიდენტსა და ნატოს გენერალურ მდივან მარკ რუტეს შორის შეხვედრაზე. მარკ დუბოუიც ირანის საკითხებში ყოფილი მრჩეველი ბაიდენის, ტრამპის, ობამას და ბუშის ადმინისტრაციებში გვიხსნის. მარტილა მშვიდობისა. და მინდა ვისაუბროთ ცეცხლის შეწყვეტაზე და იმაზე, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ ნება მომეცი სწრაფად კითხო ნატოს საკითხზე. ეს იქნება საინტერესო და შესაძლოა ცხელი შეხვედრა ორ მეგობარსა და რუტეს შორის. რადგან რა თქმა უნდა, ნატო ჩვენ მხარს არ გვიჭერდა. დიახ, შეხვედრა ორ დიდ მეგობარს შორის, მაგრამ პრეზიდენტი იმედგაცრუებულია ნატოსა და მის სიცოცხლის ნაკლებობით. ამ ომში აღმოვაჩინეთ, რომ ხავს ძლიერი მოკავშირეები, როგორიცაა ისრაელი, არაბთა გაერთიანებული საამიროები, საუდის არაბეთი და უკრაინა. მაგრამ სამწუხაროდ ევროპელი ლიდერების უმეტესობა ჩვენს გვერდით არ იდგა და კრიტიკულები იყვნენ. და რა თქმა უნდა, ჩვენ დიდად არ გვიწყობთ ხელს. დიახ, მარკ, თქვენ აძლევდით რჩევებს პრეზიდენტებს, როგორიცაა ბაიდენი, ტრამპი, ობამა და ბუში. რა ხდებოდა კულისებში იმ 10 პუნქტიან გეგმაზე მუშაობისას? საით მივდივართ, ყველაფერზე არ თანხმდებით. მაშ რა მოხდება მომდევნო ორ კვირაში? როგორ მივახცევთ კომპრომისს? ძირითადი განსხვავება ისაა, რომ ტრამპის 15 თვიანი პრეზიდენტობის შემდეგ ირანი 47 წლის განმავლობაში არასოდეს ყოფილა ასეთი სუსტი. გულისხმობ ტრამპის პრეზიდენტობისას რეჟიმისთვის მიღენებული ზიანი შესამჩნევია. ის მოქმედებს მაქსიმალური გავლენით და ირანელებს 15 ძალიან კაფიო მოთხოვნას უყენებს. მე ძალიან ნაკლებად მგონია, რომ პრეზიდენტი ტრამპი დაეთანხმოს ირანის აბსურდულ მოთხოვნებს. ჩვენ მივისწრაფით შეთანხმებისკენ, რომელიც ირანს ჩამოართმევს ომის წარმოებისა და ბირთვული შესაძლებლობებს. ამით ირანი ვეღარ დაემუქრება თავის მეზობლებს ან შეერთებულ შტატებს. მარკ, ძალიან მაინტერესებს ისი პრეზიდენტმა ბევრი რამ მიაღწია. ამერიკელი საზოგადოების კეთილინება და როგორ ართმევს თავს კონფლიქტებს. მაგრამ თუ პუნქტების გეგმას შევხედავთ, ისეთი დიდი განსხვავებაა იმაში, რასაც შეერთებული შტატები უნდა და იმაში, რასაც ირანი აცხადებს მიზნად. მათ უნდათ, რომ ჩვენ წავიდეთ და ისრაელი გაქრეს. არის რაიმე შემთხვევა, როცა ირანის ამჟამინდელი მმართველები მართლაც დათანხმდებოდნენ გრძელვადიანი მშვიდობის წინადადებას. კი, ნამდვილად არსებობს უფსკრული ზევას და ირანის მოთხოვნებს შორის, მაგრამ რეჟიმი ახლა სრული განადგურების პერსპექტივის წინაშეა. ამ რეჟიმის ნეკროლოგების სიიდან ჩანს, რამდენი მეთაური და ლიდერი, მათ შორის ყოფილი უმაღლესი ლიდერი ალი ხამენეი, გაანადგურეს შეერთებული შტატებისა და ისრაელის გაერთიანებულმა ძალებმა. რეჟიმმა უნდა იცოდეს, რომ აქვს არჩევანი, შეთანხმება პრეზიდენტ დონალდ ტრამპთან, ან ისტორიის ნაგავ სახელზე აღმოჩნდება. ჰორმუზს და ამ რეჟიმს აქვს სასიკვდილო საშუალებები, რომლითაც შეუძლიათ შეერთებული შტატებისა და ჩვენი მოკავშირეების დამუქრება. კარგია, ვნახავთ რა მოხდება დღეს ნატოსთან ამ შეხვედრაზე. დავტოვებთ ნატოს. დიდი მადლობა. გმადლობა.